Телекомпания Танамгзаури Сетерши Ахали Амбеби специалу ригама шоу бар ромелиц гайрус паушта фондиса да Америки сайфта шорицо гармитаре би сагент осбхар дежарит проект гайгет меди COVID-19 шесахе парглебши хорциел деба. Мен ини Кагрия Швили вар камерджоба. Рогори эпид ситуация Кахечи. Дава дебата контролиса да сазукадо обриви джамтелобис центрис Кахетис регионули самсахурис хемзуанелис. Нели Хизанишвилис განცხადებით რეგიონში, ისევე როგორც მთელი ქვეყნის მასშტაბით, მდგომარეობა სტაბილურია და COVID ინფიცირებულთა რაოდენობის კლების ტენდენცია შეიმჩნევა. Შემცირებულია სიკვდილიანობის მაჩვენებელიც, რაც შეეხება თელავს, ქალაქის ცენტრალური საავადმყოფოს ბაზაზე განთავსებული COVID კლინიკის ექიმის ნუგზარ ლაფაურის განცხადებით, დღეს მდგომარეობით კლინიკაში 33 ავადმყოფი მკურნალობს. Აქედან 4 პაციენტი თანხლები დაავადებებით რეანიმაციულ განყოფილებაში. Უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში იმყოფება. Მისივე თქმით, ბოლო პერიოდის განმავლობაში საავადმყოფოში მოქალაქეთა მომართვიანობის რიცხვმა იკლო. Იმის მიუხედავად, რომ სამედიცინო დაწესებულებას COVID კლინიკის სტატუსი არ აქვს, ცხელების მქონე პაციენტებს 24 საათის განმავლობაში ყამბარაშვილის კლინიკაზე ემსახურება, სადაც ტესტირების პროცესი მიმდინარეობს. Კლინიკის ლაბორანტის ელენე ვაშაძის თქმით, ამ ეტაპზე პაციენტთა რაოდენობა შემცირებულია. Дрейст комареоби телавис централур савот копеше арис озда цамети авадм копи, а кедан отхири анимациолган копилебашеа, уки дуресат мдзимем дгомареобит, момартуяновам боло рамоденеме дрискан молобаше, моикло, инфицирабулебис раоденовам моикло зогадат кое анашиста, момартуяновамац икло чвенс клиникаше, тавис фали адгилеби гопс, отхиви авад копс аукс, пеори танхлеби да авадеба, зогадат эс отхи дагуянебули шемтхова момартули, да, и мы там арис матим договорова гартулебули. А мот хидан ори мартут сунд квазия. Зогадат чуни клиника, арарис ковид клиника, маграм. Вот за вот хисатис ган молобаши вим сахуре бит схелебиан пациенте, промле бит могу мартавен. А мы там зет схелебиани пациенте бит ми мартус раудено вам шедаре бит икло, а севе икло, даде бит ис, даде бит мама чуне блебма. Чунс клиника ши тесте бише удилер гаик этон схелебиан ма да севе арат схелебиан ма пациенте бит ма вот за вот хисатис ган молобаши. Ахалит зале бишем дег процентула да клебулия, пациенте бит раудено ба да севе на клебия, даде бит ипа сухе бит. Ситуация Кахечи, როგორც საქართველოში, გახლავთ სტაბილური. Стабилизация უკვე მიმდინარეობდა, გრძელდება უკვე დეკემბრის ბოლოდან დაიწყო და დღემდე გრძელდება სტაბილიზაცია და ასევე აღნიშნულა კლებისკენ ტენდენცია. Მიმდინარე წელს უკვე 2023-ში დღევანდელამდე შემთხვევების საერთო რაოდენობა, საშუალო დღიური რაოდენობა კახეთში 2021 წლის განმავლობაში გახლავთ 63 წელი. Ასევე შემცირებულია სიკვდილიანობა. Да, როგორია რიცხვებში გამოხატული კახეთის ეპიდ ситуация 19 იანვრის მდგომარეობით. Კახეთის რეგიონში ინფიცირებულთა რაოდენობა 26, დღის განმავლობაში აღებული ტესტების რაოდენობა 289. Ინფექციის გავრცელებიდან დღემდე ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 10,239-ია. Აქედან ახმეტა 694, გურჯაანი 2,223, დედოფლისწყარო 719, თელავი 2,327, ლაგოდეხი 1,420, საგარეჯო 1,242, სიღნაღი 712, ყვარელი 862. Инфицированных რაოდენობა, რომელიც ამ ეტაპზე გადის მკურნალობას 1,731. Мат შორის 1,581 დატოვებულია ბინაზე სამკურნალოდ. 4 COVID სასტუმროში იმყოფება, 156 COVID კლინიკაში მკურნალობს. Სულ 8,415 გამოჯამრთელდა. 93 გარდაიცვალა. Დღეს გამოვლენილი ინფიცირების რაოდენობა 26-ია. Матган Гурджани 14, Телави 6, Лагодехи და ყვარელი 2, საგარეჯო და სიღნაღი 1. Твитизолацияში მყოფ პირთა რაოდენობა 1050. Твитизолациядан მოიხსნა 24. Დღის განმავლობაში გამოჯამრთელებულ პირთა რაოდენობაა 29. Განვაგრძოთ გადაცემა. Კანტის აკადემია დემოკრატიული ჩართულობის ქსელი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით იწყებს პროექტს თაობა Z-Startup Observatoria. Ეს არის უფასო შესაძლებლობა 14-დან 18 წლამდე ინოვაციური იდეების მქონე თელაველი, რუსთაველი და ბათუმელი ახალგაზრდებისთვის, რომ ინოვაციური იდეები პროექტებად აქციონ. Თელავში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორის თამარ მოდებაძის განცხადებით, პროექტი მნიშვნელოვანია, რადგან ახალგაზრდებს იდეების პროექტებად ქცევას წამყვანი სპიკერები შეასწავლა. Сасавло курсис დასრულების შემდეგ გამართება იდეათონი, სადაც მოზარდები პოტენციურ ინვესტორებს შეხვდებიან. Გამარჯვებული გუნდები კი შესაბამისად დაფინანსებას მიიღებენ. Პროექტი 6-თვიანია და პანდემიის პირობების გათვალისწინებით პირველ ეტაპზე სალექციო კურსი დისტანციურ რეჟიმში გამართება.
Антисакадемия, демократия уличартулоби центра бисксели, Америки шерте булиштат бис сальчос мхардачери твитцевт проект стауба зет стартап обсерватория. Эсарис уникалури упасо шесадзлеблоба тотхмет идан трамет сламди ахал газдебиствис, ромасац акт инновациури идеби да чирдебат мети шесадзлеблоба ром эс идеби проект эбад акцион. Рац ойла земнишнелован ям идебис проект эбад кцевас мат к антисакадемии Самуани спикеры, бисеве спикеры, бис Силикон Вэлли данда. Сакартвелоши мокмедит самуани компания бис цармомадгенле биастаулиан. Састаулу курси шемдег гаймартеба идиатони. Садац мозардеби шехтебиан. Потенциуни инвесторебс гамарджебули гундеби ки миигебен дафинансебас. Проект экстуяние, да, сейчас вам и сади унисис болос пикроптром да срулдеба, да, пандемия спиробе без катуалист и не бит, разган прогнозия аргуакс, экситвис манзезе райкнеба, ирвел нацелеши майнц, салексия курси гаймартеба дистанции урад. Упромет стартап обсерваторис проекти шесахеб, чуэни стумрис мешообит чевит копт, кадет сэмис пирда пиретеши, Кантис Академии Стамфудзнебель да генералури директори Марех Куарамадзе гвертвеба. Моге салмебит, калботоно Марех, кесмит чемихма. Моге салмебит, агалумшидо бисек, ибатоно месмист куэнихма. Мадлобас кадагихдит, кадет сэмаши монацилео бистуиз. Давицко цаобари, раз арму адгенс зет таоба да ра категория ахал газардепс да интересепс куэни проекти, упрометиром гуитхрат. Моге салмебит, агалумшидо бисек, миве салмеби, ткэнс макурабелс. Проекти, ромосац ганахорциелебс демократиули чартвелобис центреби да Кантис Академия дафинансебулия Америкис шертебули штатебис мхридан сакартвелоши да вфикрот ари ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა რომლის მთავარი მიზანია ახალგაზრდებში ანტრეპრენერშიპის და ინოვაციური იდეების უნარების თუ ცოდნის განვითარება. Зогадат древандел самқароши матчорис меотхе индустриул революциис миджназе да матчорис древандели кризисис гатвалицинебит чвен хвтебит ром чвенс гаршемо зален нишолования ахали идеебис инициативебис шекмна да вин ту ара ам квалаферши унда чаертос ахалгазда таоба матчорис таоба зетелеби ахалгазрдеби да чвен конкретулад гамоуқавит ам таобаши 14-დან 18 წლამდე ახალგაზრდები სკოლის მოსწავლეები, რომლებსაც ამ პროგრამის ფარგლებში დავეხმარებით რიგი ცოდნის უნარების განვითარებაში, მათ მოტივაციაში, შთაგონებაში, რომ შექმნან იდეები, რომლებიც კონკრეტულ სარგებელს იკეთებს მოუტანს არამხოლოდ მათ, არამედ შეუძლოთ ეს იდეები განავითარონ მათი სოფლისთვის, ქალაქისთვის, მათი ქვეყნისთვის და შეიძლება საერთაშორისო მასშტაბის იდეებიც კი შექმნან აი ამ პროექტის ფარგლებში. Касагабия, როგორც უკვე აღნიშნა პროექტი საქართველოს სამ ქალაქში ხორციელდება. Ესენია თელავი, რუსთავი და ბათუმი. Რატომ შეირჩა სწორედ ეს ქალაქები და რამდენად მნიშვნელოვანია რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის მსგავსი პროექტები? Ძალიან სწორი აქცენტია, რომ ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში გადავწყვიტეთ განსაკუთრებული აქცენტები რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის ახალგაზრდებზე გავაკეთებინა. Მათ შორის ეს სამი ქალაქი განსაკუთრებით აქტიური ქალაქია ხოლმე ახალგაზრდების ჩართულობის კუთხით. Ჩვენ გვაქვს გამოცდილება ამ ქალაქებში ახალგაზრდებთან მუშაობის, მათ შორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრებს, ამიტომ გადავწყვიტეთ და ჩავთვალეთ, რომ ამ პროექტის განხორციელების პოტენციალი და ეფექტურობა განსაკუთრებით დიდი იქნებოდა და ჩვენ გვაქვს იმედი, რომ თელავიდან მივიღებთ საინტერესო იდეებს და ჩართოთ საინტერესო ახალგაზრდებს პროექტის ფარგლებში. Მათი რაოდენობა საერთო ჯამში იქნება დაახლოებით 33, რომელიც უშუალოდ ჩაერთვება სალექციო პროგრამაში და ასევე იდეათონის პროცესში. Და როგორია თქვენი, როგორც პროექტის ინიციატორის მოლოდინი, როგორია თქვენი თვალით დანახული პროექტის წარმატებული შედეგი და რა გამოწვევებს ხედავთ ამ ეტაპზე? Зогадат გამოწვევებს რაც შეეხება, გამოწვევა არის ნამდვილად ის, რომ მნიშვნელოვანი ამ თემებზე ახალგაზრდებთან მუშაობა უფრო მასშტაბურად მიმდინარეობდეს და ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია ანტრეპრენერშიპის უნარები სკოლებში ისწავლებოდეს ახალგაზრდებთან, თუმცა ჩვენი რესურსებით ვიწყებთ მცირე მასშტაბით და აქვე დავამატებ, რომ მეწარმეობა როგორც უნარი ევროკომისიამ რამდენიმე წლის წინ იმ 8 კომპეტენციაში შეიყვანა, რომელიც აუცილებელია, ესე იგი ცოდნაზე და ფუძნებული საზოგადოების განვითარებისთვის. Ამიტომ ეს არის უნარების და ცოდნის ერთობლიობა, რომელიც ვფიქრობთ, რომ არის დღევანდელ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანი რამ, მათ შორის ახალგაზრდების განვითარების და ჩვენს გარშემო ცვლილებების განვითარების კუთხით და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ახალგაზრდებმა მაქსიმალური ცოდნა, უნარები, გამოცდილება მიიღონ ამ პროექტში და აქვე დავამატებ, რომ ამ პროექტში არამხოლოდ ქართველი სპიკერები და მათ შორის ქართველი ანტრეპრენერები, სტარტაპერები იქნებიან ჩართულები, არამედ ჩვენი პარტნიორი
супергения, эти компания Silicon Valley-дан, да, сорт первый профит первого фаза, широмелиц гулис хмоб сайта, шорисо вебинары, биста мастер-классы, Silicon Valley-дан, снобили антрепренеры, биста стартаперы, бич хайртобия, дахал газеб, так утар цоднас, так амусилебас каузиаребен, мати продукты биста, инновационные идеи бис шестьсот да в пикропроме цикнебе дален штамагоне бельда мамоти уребели амахалгазе бисим да разрешили бы матарком да драгац конкретули идея ромлискан хорсили бы сурт маграм чуем товары мизани сордисерсо матчи агузрат сурвиле би мотивация энтузиазми ром ригит сурвиле бы би гана хорсил джерсак утар тауши драгац унаре бис гану витаре бис кутхит да шемдгом гана витарон идеи би ромелит сурвиле бы смойтанс матгаршево мат сопелши маткалакши сак утари куэкнис уста Зогадет антрепренершип изм товари арсит, тква звели бизнес модели бизган классикури модели бизган нас хобит и сарисром антрепренершип ярам холод конкретули материалури саргебелис мотанас гулис хофта ресурсе бишекуна сарамет антрепренершип пиролиши ориентирбулия чуенс гаршему арсебули гамуцоебис проблеме биз кайдачразе. Да сторет амитов пикроптром антрепренершип ярис им цодне биз тунаре биз ертоблевату процесси ромели тревандел санкаруши залем нишналования да ай эс процесси туайс унаре Судный сертоплио, батальян саинтересован, что Дегепс могут анс, что они купят, матчорис, арам холд, ахал газ, дебит чартуло, битака актиура, бис арам арамет, сугадат купят экономику из гарутара, бис твалса зрехита, цветом ацера. Касагабия, кит хором, масса, что они гадат сами стоунепс, ахшида, тусфаут. Ковид пандемия, уамрам, проблема станет, вравали, что сазлебло, бачекна. Магальтаду про, и хоть это дистанциури коммуникация, ганат леба да, сейчас мы так. Кое-не изрит, раньше садзлебло ба, шекуна регионе вши мцхауреби ахал газарда бистуис, инфекции скауте лебам, да рамдена чедзлебе нисини, амше садзлебло би царгебло бас. Мадло вам шек и твоистуис, чуен пикроптром, зогадат ганат леби сектор, ши мюхедау тими сарам кахмутлева, ами мартулебе чуен кое-канаши, антис академиям сакмауд, страфа да эпиктурат шек, шедло адаптация, ам койла перзидов пикроптром, ром ара, ковид пандемия, чуен гагуч ирдебуде, сакарчелос регионе, пши ам масштаб за гасула, ами добро без риг, сеги специпиур инфраструктуру, ресурсов моитхов сасеве, ами там пикроптром, ковид пандемия, талиян, сеги гапартова, сазгуреби, асеве, ходи, мы тоже спрашиваем, кого чего гагучил, да, вот это тундат, ам практически парглебши могут сюда чагурто, ам уани специалисты бидан, антрепренеры би Silicon Valley-дан, что гагучил, да, вот там чагурто, ахал газдебин пели регионис масштаби, там и там пикроптром мог овиди, а к нам он да гамучил, да, дрчеба, арм ход, что они сорвет пели соплюсис тунца, это из уник алуриш, если для блобаром, ахал газдебма, ахал газдеб кондет, судома, цоднозе, ганат лебазе, ам соплюс не бисмир цертилчи, мы тоже что они сорвет ковид пандемии, здрота, вискат вам Правый сайт, что есть проекты, чарты так алгазы были у сайта, что есть нетворк кепши, рик проект кепши, да, мы так тут у сайта, что ли, барам холд сон, да, гамустили бы миллион, а рамет, а я гамустили бы сапузол, да, как он готов сак мену баши чарты, сказал, как она, чем агайт, чем гамустили бы смогу, он дит, чем гафтит, газа пулзе, эти платформы, we make changes на цели, да, есть платформа, а здесь уникальный шанс, а алгазы псом, если гимо халице обрыв практика, стажили бы гайерон, сказал, как она, чем мачори, сарути, чем Австралия, Танзания, ну, абсолютно не без смерти соплюс, не без смерти эртилши, мати пропилис михедуть, да, сорет ковид пандемия мокса и сашуале баром сазгроби мойргуя, да, махал газдаз, Тел-Авив муниципалитет ромели ме соплидан, конде сашуале баром, схва ахал газдаз, арвиди тундац, Австралии ромели ме калакидан, дам парус мастан коммуникация, мирос содна, шехуте саинтересу адамианепс, мисес мотивация, да, тундац гана хорцелос, идея ромелиц, арм холот миштвис, миси комьюнитис, Касагебия, мадлобас, когда гихтит, калбат, он умарах, когда цемеши монет или обиствуй став, дагам шидо бебит. Занматребеп спасибо. Мадлоба, диди мадлоба, да им едим оксром, телавали ахал газовдеби, исетиви активуреби икнебиян ам проокчи, рогори активуреби цариян холме, чуэн схвадасхва проокчи ту шехотраши. Мадлоба, ткуэн. Нахвам дис. Ахлак тавазовт видео ргос, ромелит сакартолос птауробис рекомендациеп шейцавс да ромелит COVID-19 ис да дастуребули шемтхоебис бинезе мартвис пиробебши мосахлеобам
Рекомендациები COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების ბინაზე მართვის დროს. Დარჩით სახლში, არ წახვიდეთ სამსახურში, სკოლაში, მაღაზიასა თუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. Არ ისარგებლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით ან ტაქსით. Დროის უდიდესი ნაწილი გაატარეთ იზოლირებულად, ოჯახის წევრებისგან უშუალო კონტაქტის გარეშე. Თუ ოჯახის წევრებთან კონტაქტი გარდაუვალია, ოჯახის ყველა წევრმა უნდა გამოიყენოს ნიღაბი. Არ გამოიყენოთ საერთო სარგებლობის ნივთები, მაგალითად, ჭურჭელი, პირსახოცი, თეთრეული, ტელეფონი. Ოთახი გაანიავეთ ხშირად, ფანჯრის გარღებით. Გაწმინდეთ და საგულდაგულოდ გაასუფთავეთ ხშირად შეხებადის ზედაპირები, ასევე სველი წერტილები. Მაგალითად, მაგიდის ზედაპირები, კარის სახელურები, მობილური ტელეფონი. Დასუფთავებისთვის გამოიყენეთ ზედაპირების სადეზინფექციო საშუალებები, რომელიც შესაძლებელია გამოიყენოთ საყოფაცხოვრებო პირობებში. Მიიღეთ ბევრი სითხე. Არ მიიღოთ ანტიბიოტიკი ან სხვა პრეპარატი ექიმის დანიშნულების გარეშე. Გააგრძელეთ რეგულარული მედიკამენტების მიღება და არ შეცვალოთ მკურნალობის გეგმა ექიმის დაუკითხავად. Ხველის სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში მოერიდეთ ზურგზე ძოლას. Ყურადღებით დააკვირდით საკუთარ სიმპტომებს. Თუ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად ან სწრაფად გაუარესდა, გაქვთ სუნთქვის გაძნელება, ქოშინი, სახის ან ტუჩის მიდამოს ციანოზი და სხვა. დაუკავშირდით ოჯახის ექიმს ან 112-ს. ოპერატორი გააფრთხილეთ, რომ დადასტურებული გაქვთ COVID-19 ვირუსი. საქართველოს მთავრობა. Салам, დაგემშვიდობებით, გაგაცნობთ სასარგებლო კონტაქტებს. Საკოორდინაციო საბჭოს ცხელი ხაზი 144. ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზი 15.05. მუშაობს 24 საათის განმავლობაში. დაავადებათა კონტროლის ცენტრი 116.001. მუშაობს 21 საათამდე სამუშაო დღეებში, ხოლო უქმეებზე 18 საათამდე. თუ კი გაქვთ მოხალისეობის და სხვების დახმარების სურვილი, შეგიძლიათ ასევე მიმართოთ წითელ ჯვარს. 08-00-00-00-18. თელავის მუნიციპალიტეტის მერის ცხელი ხაზი 0-350-27-00-91. ასევე 599-43-11-30. Ახალი ამბები სპეციალური გამოშვება კი ამით დასრულდა. Შეგახსენებთ, რომ გადაცემა გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით პროექტ გაიგეთ მეტი COVID-19 შესახებ ფარგლებში მომზადდა. Ჩვენ პირდაპირ ეთერში ყოველ ორშაბათს და ოთხშაბათს 7 საათზე შევხვდებით და კახეთში განვითარებული მოვლენების შესახებ ინფორმაციას მოგაწვდით. ნახვამდის.